სპორტკლუბ არენა ურში დასრულდა საქართველოს ჩემპიონატის ბოლოს წინა მეცამეტე ტური, რომლის ცენტრალური შეხვედრა არმასსა და თბილისს შორის უაღრესად საინტერესოდ და დაძაბულად მიმდინარეობდა. ტურის წინ თბილისი არმასს ერთ ქულას უკიდა და გამარჯვების შემთხვევაში მეორე ადგილს ინახა. თბილისელებმა მატჩი აგრესიულად დაიწყეს და მეოთხე წუთზე აკობია მანგარიში გახსნა 1-0. ხეთელებმა გაშვებულ გოლს შეტევებით უპასუხეს. მეორე წუთზე ვაჟა ნემსაძემ მიშა ლობჟანძესთან ერთად არმაზი დააწინაურა 2-1, თუმცა იქვე გიორგი გაბისიანი ანგარის ატანაბებს 2-2. გადის 1 წუთი და გიორგი აკობიას თბილისი წინ გახავს 3-2. პირველი ტაიმის ბოლომდე გუნდებმა 2-2 ბურთი კიდევ გაიტანეს. ტაიმს თბილისი იგებს 5-4. მეორე ნახევარი არმაზეროთა შეტევებით დაიწყო. ვახტანგ ტეკელიამ თანაფარდობა კიდევ ერთხელ აღადგინა 5-5. დაძაბულობამ კულმინაციას მიაღწია. 22-ე წუთისათვის თბილისი 2 ბურთიანი სხვაობით დაწინაურდა 8-6. არმაზმა იგრძნო რა დამარცხებისა და მეორე ადგილის დაკავების დაკარგვის შრეება ძალები მოიკრიბა, თამაში დაალაგა და მეტოქეს 3 წუთში 6 უპასუხო ბურთი გაუტანა. მათ შორის საუკეთესო ვაჟან ნემსაძე იყო, რომელმაც ჰეტრიკი შეასრულა. გიგა სილაგავა კი დუბლით გამოირჩა. ერთადერთი, რაც დარჩენილ დროში თბილისმა მოახერხა, პრესტიჟის გოლი გაჰყვა 12-9. პირველ რიგში მინდა ბიჭებს მოუხადო მადლობა იმისთვის, რომ კარგად თამაშეს მეორე ადგილი, რა თქმა უნდა, საქართველოს პირველობაზე. ასე თუ ისე კარგი შედეგია და მინდა თქვა, რომ იმის უკარგი გუნდი იყო, ბრძოლის გუნდი. მაგრამ რაღაც სიძლიერემ დაიმარჯვა და გამიმარჯვა და გავდით მეორე ადგილზე. მადლობა ბიჭებს და მადლობა ყველაფერს. თელაცისა და ფარვანას მატჩი 1-1 რამ იყო საინტერესო. რამდენ ბურთს გაიტანდა ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი არჩილ ბოგერია? 20. ასეთია მისი შედეგი. საერთო ჯამში ბოგერიას 95 გადანული ბურთი დაუგროვდა და ბოლო ტურში თბილისთან მას აქვს შანსი იმისა, საკუთარი რეკორდი 104 გადანული გოლი გააუმჯობესოს. თუმცა მეტოქე ბოლო ტურში უკეს შედარებით სერიოზულია, ეს არის თბილისის გუნდი. რა თქმა უნდა, სერიოზულია და რთული იქნება საქართველოს გატანა, მაგრამ იმედი მაინც მაქვს. ათი, უახლოს მომავალში თელასი საქართველოს ჩემპიონი მზადებას იწყებს ევროპის ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპისათვის. აი აქ როგორ ვარ. ხარულები ვარ, რომ ჩემპიონები გავხდით პირველად და მოდი მაქვს, რომ ჩემპიონთა ლიგაზეც წარმატებას მივაღწევთ და აი შემდეგს ვაშველებთ საქართველოს სახელით. სპარტაკი 2014 შეიძლება ითქვას აფხაზეთთან მატჩის წინ კიდევ ჰქონდა უმაღლეს ლიგაში დარჩენის იმედი, მაგრამ სპარტაკელებმა სამწუხაროდ ეს ვერ მოახერხეს. 15 წუთამდე მოედანზე თანაბარი ბრძოლა მიმდინარეობდა, ვიდრე 30-წამიანი ინტერვალი ნოდარ ქურციძემ დუბლი არ შეასრულა 2-0. სპარტაკელთა რიგებში ყველაზე გამორჩეული საბა თავაძე იყო. სწორედ მისი ძალისხმევით შეძლო სპარტაკმა ანგარიშის გათანაბრება 2-2, თუმცა შოთა გაბიჩვაძე პირველ ტაიმის ბოლო წუთზე აფხაზეთი მაინც დააწინაურა 3-2. მეორე ნახევარი კი მთლიანად აფხაზთა კარნახით მიმდინარეობდა. სპარტაკელთა შორის მოკლე სათადარიგო სკამის გამო დაღლილობა მიჩინა თავი. მელიტონ ახალაიამ პოკერი შეასრულა, ჩემპიონატის ბომბარდირს და დავაში მეორე ადგილზე გადაინაცვლა. აფხაზეთმა სატურნირო ცხრილში 3 გოლა ჩაიწერა. სპარტაკი კი ოფიციალურად დაემშვიდობა უმაღლეს ლიგას. წააგო კასპის გენერალს, რომლის მეტოქეც შავი ზღვის უნივერსიტეტი იყო. სტუდენტთა შორის განსაკუთრებული აღნიშნის ღირსია ხვიჩა მახარაძე, რომელმაც ისევე როგორც მელიტონ ახალაიამ აფხაზეთიდან პოკერი შეასრულა. კასპარტაგან კი მეკარე გამოირჩეოდა. სწორედ გიორგი ნახოცრშვილის დამსახურებაა, რომ გენერალი უფრო დიდი სხვაობით არ დამარცხდა. სატურნირო ცხრილი ბოლო 14 ტურის წინ ასე გამოიყურება.